საქართველომ და მოლდოვამ 3 მარტს უკრაინის კვალდაკვალ გააკეთეს ოფიციალური განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე. მანამდე ქართულ ოცნებას განცხადებული ჰქონდა ევროკავშირში გაწევრიანებაზე განცხადის შეტანა 2024 წელს, ხოლო კანდიდატის სტატუსი 2030 წლამდე ელოდა. უკრაინას უკვე 8 აპრილს, საქართველოსა და მოლდოვას კი 11 აპრილს გადაეცა ევროკავშირში წევრობის განაცხადთან დაკავშირებული კითხვარი. ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესის და აღნიშნული კითხვარის შესახებ ვისაუბრებთ მიხეილ მირზიაშვილთან ერთად, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის გამგეობის თავმჯდომარესთან, რომელიც სკაიპის საშუალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჰეშთეგის სტუმარი. მოგესალმებით, ჩემთვის დიდი პატივია თქვენ გადაცემაში მონაწილეობა. მადლობა. ბატონო მიხეილ, ძალიან მნიშვნელოვან და ძალიან სასიხოვლო ამბის შესახებ უნდა ვისაუბროთ. ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით, კანდიდატობასთან დაკავშირებით კითხვარი გადმოიცა საქართველოს, რაც ძალიან მისასალმებელია, თუმცა ამ ყველაფერს თან ახლავს უკრაინის კონტექსტი, რომლის აღიარების გარეშეც ფაქტობრივად არ შეიძლება რომ საუბარი არ დავიწყოთ. უკრაინაში მიმდინარე მოვლენებმა ფაქტობრივად დაასჩქარა ეს პროცესი. ამის გარდა, მოკლედ, რა მზაობა ჰქონდა ჩვენს ქვეყანას, სახელმწიფოს, რომ სწორედ ამ პერიოდში მიიღო კითხვარი? ასევე შესავალო ნაწილში მე ვთქვი, რომ ვთქვათ, მართველი პარტია ამას 2024 წლისთვის გეგმავდა განცხადის გაკეთებას და უკვე 2030-ის ელოდა. დღევანდელი მოცემულობით ჩვენი სახელმწიფო ევროკავშირში გასაწევრიანებად რა მდგომარეობაშია, რა პოზიცია აქვს და საინტერესო ამ კითხვარისთვის რა მზადყოფნაში იმყოფება? დიდი მადლობა. მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი ნაბიჯია ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე და ეს ევროინტეგრაცია, ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია, რომ ფართო სახალხო და პოლიტიკური კონსენსუსის ნაწილია, ეს დასტურდება ბევრი რამით, მათ შორის სოციოლოგიური გამოკითხვებით, მათ შორის საკონსტიტუციო ჩანაწერით და ასე შემდეგ. ამ მინდა დაგიდასტუროთ, რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი და სასიხარულო ამბავია, თუმცა თქვენი თქმის არ იყოს მართლაც უკრაინის კონტექსტის გათვალისწინებით ეს სიხარული გარკვეულწილად სევდასაც მოიცავს. ეს პრაქტიკა, რომ უკრაინის, ასე ვთქვათ, უკრაინასთან სიახლოვე ჩვენ გვეხმარება ევროინტეგრაციაში, პირველი არ არის. მე შეგახსენებთ, რომ ასოცირების შეთანხმება საქართველომ უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად მიიღო ევროკავშირიდან, რაც ასევე მნიშვნელოვანი დოკუმენტი არის. მართალია, ასოცირების შეთანხმება გულისხმობდა ევროკავშირსა და საქართველოს შორის ორმხრივ ურთიერთობას, როგორც მეზობელ ქვეყნებს შორის ურთიერთობას, მაგრამ მაშინაც გარკვეულწილად, როგორც ასე ვთქვათ, კულისებში საუბრობდნენ, ეს შეთანხმება მნიშვნელოვნად განსაზღვრული იყო უკრაინის, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით, გავლენით პროცესზე. ახლაც ეს დაჩქარებული პროცესი ამჯერად უკვე თვისობრივად განსხვავებული, იმიტომ რომ ასოცირების შეთანხმება, როგორც ავთქვით, ეს იყო შეთანხმება ევროკავშირსა და საქართველოს შორის, როგორც მეზობლებს შორის შეთანხმება, ხოლო ახლა თვისობრივად განსხვავებულ პროცესზეა, ინტეგრაციის თვისობრივად განსხვავებულ პროცესზეა საუბარი, როგორც არის წევრობა, ხო? თქვენ კითხვას რო დაუბრუნდე, რა მდგომარეობაშია საქართველო ევროკავშირის წევრობის თვალსაზრისით, სწორედ ამ კითხვაზე პასუხისთვის არის ეს კითხვარი მოცემული. დიახ, ბატონო მიხეილ, სანამ გადავიდოდ უშუალოდ შეფასებაზე ჩვენი სახელმწიფო მდგომარეობის, საინტერესო ასევე თქვით, რომ ეს პროცესი არის თვისობრივად განსხვავებული და განსხვავებული პრაქტიკა სხვა ქვეყნების შემთხვევაში კითხვართან დაკავშირებით, მისი შევსების დროც განსხვავებული იყო და კითხვების რაოდენობა. ეხლა ჩვენს მაყურებელს მოკლედ რომ აუხსნათ, ეს კითხვარი თვითონ შინაარსობრივად რას გულისხმობს, როგორი მოცულობითია და სხვა ქვეყნების პრაქტიკასაც განვიხილოთ, თქვათ, სხვა ქვეყნებში როგორ ხდებოდა და საქართველოს შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? დღეს ბოლო კანდიდატების მაგალითს თუ განვიხილავთ, რომლებმაც მიიღეს კანდიდატის სტატუსი, იქ რამოდენიმე ათასეულ კითხვაზე იყო საუბარი. ჩვენ შემთხვევაში 400-მდე კითხვა არის, ხო? ეს მნიშვნელოვანი განსხვავება არსებობს. თუმცა ისევე შემიძლია ვთქვა, რომ
განსხვავებული მიდგომა იყო მაგალითად იგივე ასოცირების შემთხვევაში საქართველოს და უკრაინასა და მოლდოვას შემთხვევაში, იმის გამო რომ ასოცირების შეთანხმება ორ რამეს ერთად მოიცავს, ეს არის თავად ასოცირების შეთანხმება პოლიტიკური და დარგობრივი თანამშრომლობის ნაწილი, იქ არის კიდევ ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება, ანუ ორი დოკუმენტია ერთში და ამიტომ ვთქვათ ეს დოკუმენტი იწოდება როგორც ახალი თაობის ასოცირების შეთანხმება უკრაინის, საქართველოს და მოლდოვის შემთხვევაში. ახლაც არაორდინალური არის მდგომარეობა ამ შემოთავაზების შემთხვევაშიც, თქვენც აღნიშნეთ და ეს საყოველთაოდ არის ცნობილი, არის უკრაინაში ომის კონტექსტი და დიდი სურვილი ევროკავშირის მხრიდან ხაზი გაუსვას უკრაინის და ამათ შორის საქართველოსა და მოლდოვას უფლებას თვითონ განსაზღვროს რომელ კავშირში იყოს და ვისთან იმოგობროს, აი ეს უფლება დაიცვას და სწორ ჩემი აზრით სწორედ ამითი არის ეს მოვლენა გამოწვეული. დიახ, ბატონ მიხეილ, მნიშვნელოვანია ასევე ვისაუბროთ, თქვენ თქვით 400-მდე შეკითხვა, თუმცა ფაქტობრივად კონკრეტულად რა შეკითხვებია, ეს საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და ზოგადად საუბარი არის ბოლო პერიოდში იმის შესახებ, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციას და ასევე ყავს კომპეტენტური პირები, რომლებიც მათ შორის თქვენ რა თქმა უნდა, რომლებიც აი ევროკავშირთან მიმართებაში, თქვა საკვანძო საკითხებზე, აი ამ პროცესში ყოველ მხრივ იყო ჩართული, აქვს მოსაზრების პოზიციის გამოხატვის უნარი ასეთ შემთხვევაში და რა თქმა უნდა შევსების პროცესი უფრო მეტად გაამართლოს. თუმცა ამ შემთხვევაში ეს კითხვარი არ არის ღია. რატომ არის მნიშვნელოვანი თქვენი აზრით, რომ ეს პროცესი იყოს ღია და ყველა დაინტერესებულ პირს ჰქონდეს თქვა ცნობა ამ კითხვებზე, იმ შინაარსზე, რა თქმა უნდა, რასაც საქართველოს ხელისუფლება ქართველი ხალხის სახელით გააგზავნის შემდეგ განსახილველად? დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის, სამოქალაქო სექტორის და მათ შორის ჩემი კომპეტენციის შეფასებისთვის. სამოქალაქო სექტორში არის ასეთი გამოცდილება, სწორედ სხვა კანდიდატი ქვეყნების მაგალითზე, იმ კითხვარის მაგალითზე, როდესაც სამოქალაქო სექტორმა ასე ვთქვათ სავარჯიშო გააკეთა, კარგი გაგებით სავარჯიშო გააკეთა და ერთი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი სექტორი ადამიანის უფლებების ძირითადი მიმართულებების შევსებას ცადა. სხვა ტრადიციაც არის, სხვა პოზიტიური ტრადიციაც არსებობს, უბრალოდ პრაქტიკა სამოქალაქო სექტორის, საქართველოს სამოქალაქო სექტორის ევროინტეგრაციის საკითხებში ჩართვისა. მოგეხსენებათ, რომ პირველი ასე ვთქვათ რეგიონული ურთიერთობის დოკუმენტი ეს იყო სამეზობლო ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკა, რომელიც 2003 წელს შეიმუშავა ევროკავშირმა, ხოლო საქართველო მას მიუერთდა 2006 წელს, როდესაც მოხდა საქართველოს სამოქმედო გეგმის ინაუგურაცია. აი ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც არ იყო ფორმალიზებული სამოქალაქო სექტორის ჩართვა. თორე ამის შემდგომ ინიციატივებში, ასევე რეგიონულ ინიციატივებში, როგორც იყო აღმოსავლეთ პარტნიორობა, იქ პირდაპირ იყო განსაზღვრული სამოქალაქო სექტორის მონაწილეობა ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ევროკავშირისა და საქართველოს ხელისუფლების ხელისუფლებებთან ერთად. ამას მოხდა უკვე ჩვენს მიერ უკვე ახსენები ასოცირების შეთანხმება და ასოცირების შეთანხმების მთელი ერთი თავი ეძღვნება სამოქალაქო სექტორს და თანამშრომლობას და ასევე სამოქალაქო სექტორის ჩართულობას. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ეს ჩართულობა, სამოქალაქო სექტორის ჩართულობა არის ამ პროცესის, როგორც ვთქვა, ლეგიტიმური ნაწილი. ეხლა ასეთი მაგალითი ჩვენ წევრობის შემთხვევაში და ამ კითხვარის შემთხვევაში შეიძლება ფორმალიზებული არ ქონდეს, მაგრამ ბუნებრივად მოითხოვს კონსენსუსი, იმიტომ რომ რა არის ევროკავშირის წევრობა ან მისი კანდიდატობა? ეს არის უპირველეს ყოვლისა არა რაღაცა საერთაშორისო ორგანიზაციასთან მიერთება არამხოლოდ, ეს არის უპირველეს ყოვლისა ძალიან ძირეული ფუნდამენტური რეფორმები ქვეყნის შიგნით. და ეს არის მთავარი ნაწილი. მე პირადად იმიტომ მიხარია ასოცირების შეთანხმების შემდეგ, თქვათ, საქართველოს წევრობის კანდიდატის პერსპექტივა, რომ ეს ნიშნავს, რომ კიდევ უფრო მეტი რესურსები იქნება
ამ რეფორმების ხელშესაწყობად. მოგეხსენებათ, ასოცირების შეთანხმებას გულისხმობს ისეთი რეფორმების ჩატარება საქართველოში, რომელიც დაახლოებს საქართველოს ევროკავშირის სტანდარტებთან დემოკრატიის და საბაზრო ეკონომიკის განვითარების ნაწილში. და რაც შეეხება წევრობის კანდიდატი ქვეყნის შემთხვევაში, ეს დაახლოება კიდევ უფრო ინტენსიური არის, კიდევ უფრო ფუნდამენტურია და კიდევ უფრო მეტ, როგორ ვთქვა, დახმარებას გულისხმობს ევროკავშირის მხრიდან, როგორც მატერიალურს, ასევე ინტელექტუალურს, ანუ გამოცდილებას. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვისაუბროთ, ბუნებრივია, კითხვარი ხელში არ გვიჭირავს და ძნელია იმაზე საუბარი, თუ რა კითხვები ეგ და რა პასუხებს მოითხოვს, მაგრამ ძირითადი კრიტერიუმები, რომ ვთქვათ, რაც მათ შორის ვთქვათ, ასოცირების ხელშეკრულებაში სამოკითხვა შეიძლება, რა არის ის ძირითადი კრიტერიუმები, რაც ესეთ მოკლე ვადაში შეფასდება საქართველოსთან მიმართებაში, რა კუთხით ვთქვათ, უჭირდება უფრო მეტად, ეს ერთგვარი თვითშეფასება შეიძლება ასე ითქვას, რა არის ის კრიტერიუმები, რომელიც უნდა დავაკმაყოფილოთ უპირველესად იმისთვის, რომ უკვე ევროკავშირის წევრი გავხდეთ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ეს საშუალებას გვაძლევს დავაზუსტოთ. გარკვეულწილად ეს მოვლენა ორ ეტაპად შეგვიძლია გავყოთ. აი ეს პირველი ეტაპი, როდესაც ევროპული საბჭოს თხოვნით, ევროპული საბჭო მოგეხსენებათ ევროკავშირის წევრი ქვეყნის ლიდერების საბჭო არის, ერთგვარი მთავრობისგან შედგება და მათი თხოვნით ევროკომისიამ, რომელიც აღმასრულებელი ორგანო არის ევროკავშირის შემთხვევაში, უნდა ჩამოაყალიბოს მოსაზრება, თუ რა მდგომარეობაშია საქართველო როგორც ქვეყანა და არის თუ არა საქართველო როგორც ქვეყანა მზად აი ამ რეფორმების გასატარებლად, რაც თქვი, რომელიც გულისხმობს საქართველოს როგორც ევროკავშირის წევრი ქვეყნის და ამ სტანდარტების დამოკმაყოფილებელი ქვეყნის ქვეყნად გარდაქმნას. ანუ ამ ეტაპზე ამ კითხვით ირკვევა, არის თუ არა საქართველოში მზაობა, ეს იგულისხმება ინსტიტუციური დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით, მათ შორის ხელისუფლებისა და სამოქალაქო სექტორის თანამშრომლობის, მათ შორის მართველი და ოპოზიციური პარტიების თანამშრომლობის, ანუ არის თუ არა მექანიზმები იმისთვის, რომ ამ ქვეყანამ შეძლოს აი უკვე მომავალში უკვე კანდიდატობას რომ მიიღებს და კანდიდატმა რომ უნდა შეასრულოს, ასე ვთქვათ, ევროკავშირის წევრობის პირობები, აი იმისთვის არის თუ არა მზად ქვეყანა. აი ამ ეტაპზე ეს ირკვევა. ეხლა თქვენ ახსენეთ ეს კითხვარი და ძნელი არ არის გამოვიცნოთ რა წერია იმ კითხვაში. იმ კითხვაში სწორედ აი ამ კითხვებზე არის პასუხი გასაცემი და უნდა ითქვას სამართლიანობისთვის, უნდა ითქვას, რომ კითხვარი არ არის ერთადერთი, კითხვარზე პასუხები არ არის ერთადერთი დოკუმენტი, რომელთაც იმსჯელებს ევროკომისია და ჩამოიყალიბებს თავის მოსაზრება საქართველოში აი ამ მზაობის შესახებ და წარუდგენს მას მერე ევროპულ საბჭოს. იმისათვის, რომ მერე მიიქნას გადაწყვეტილება მიღებული, მიენიჭოს თუ არა ქვეყანას კანდიდატის სტატუსი. დიახ, ბატონ მიხეილ, ზოგადად რომ გავიხსენოთ პროცესები, ჩვენ არაერთი ანგარიში გვახსოვს ეს თვითშეფასების კითხვამდე, ჩვენ გვახსოვს მათ შორის ევროპის საბჭოს ანგარიშები, ამერიკის შეერთებული შტატების დეპარტამენტის ანგარიშები, თქვათ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ, სოციალურ თუ ეკონომიკური პროცესების შესახებ. საინტერესოა, ეს ანგარიშები იქონიებს თუ არა გადაწყვეტილების მიღებაზე რაღაც კუთხით გავლენას და საინტერესოა, ეს ნაწილი უფრო მეტად ბიუროკრატიული ხასიათით წავა თუ უფრო პოლიტიკური დატვირთვა ეგება, ისევ და ისევ ვთქვათ უკრაინის ფაქტორიდან გამომდინარე და აუცილებელია საინტერესოა ვთქვათ ამის ფონზე ჩვენ კიდევ ერთხელ ერთხვა დავუნიშნოთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი არის ახლა ჩვენს ქვეყანაში, ამდენად მნიშვნელოვანი ამის ფონზე, რომ ქვეყნის შიგნით არსებობდეს კონსოლიდაცია. თქვენ ახსენეთ მართველი პარტია, ახსენეთ ოპოზიცია, ახსენეთ ასევე არასამთავრობო სექტორი და საზოგადოებაც, აი ამ კუთხით ჩვენთან კონსოლიდაციის მნიშვნელობა როგორია ამ ვთქვათ საერთო საკითხის მიმართ? ბოლო ნაწილიდან დავიწყებ თქვენი კითხვის ბოლო ნაწილიდან. პასუხი ძალიან საინტერესო კითხვა არის ეს. ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ევროპული ინტეგრაცია უპირველეს ყოვლისა ნიშნავს, რომ აქ აი ამ ქვეყანაში უნდა იყოს ევროპული სტანდარტის დამოკმაყოფილებელი ქვეყანა და აი ეს რეფორმები აი ამ ყველა მიმართულებით, რაც გაგახსენდებათ ეხლა პირობითად 2020 წლის ევროკავშირის გაწევრიანების მოლაპარაკების განახლებული მეთოდოლოგიის თვალსაზრისით არის 6 ჯგუფად დაყოფილი ეს თემატიკა, ხო, რომელიც გულისხმობს
კანდიდატი ქვეყნა ეს საკითხები, რომელიც კანდიდატმა ქვეყანა, ასე ვთქვათ, უნდა გამართოს ევროპული სტანდარტით. ეს არის ფუნდამენტური საკითხები, რომელშიც შედის ადამიანის უფლებები, სასამართლო ეს სისტემები, შიდა ბაზარი, რომელიც გულისხმობს რამდენად არის თავისუფალი ეკონომიკა, რამდენად ადვილი არის უკაცრავად ბიზნესის წამოწყება, მისი გამართვა, რამდენად არის სამართლიანი კონკურენტული ბაზარი, რამდენად არის მწვანე განვითარებადი მდგრადი ეკონომიკა, რამდენად არის სოფლის მეურნეობა და კოოპერაცია განვითარებული, საგარეო ურთიერთობები. აი ეს ექვსი, ასე ვთქვათ, თემატური ჯგუფი არის ამ საკითხების. ხოდა სწორედ აი ეს პროცესი მოითხოვს აი ამ მნიშვნელოვან რეფორმებს და ამ რეფორმები, ეს რეფორმები ვერ გატარდება მხოლოდ ერთი სეგმენტის, ჩვენი საზოგადოების ერთი სეგმენტის მიერ. ეს იქნება აღმასრულებელი ხელისუფლება იყოს და იქნება საკანონმდებლო. ამაში მთელი ქვეყანა უნდა იყოს ჩართული და ამიტომ არის კონსენსუსი ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა ჩვენ, მე მქონდა ესეთი განაცლება, როდესაც ჩვენთან ჩამოსულები იყვნენ სლოვაკეთიდან და ისინი გვიზიარებდნენ თავიანთ გამოცდილებას, თუ რა ფართო მასშტაბი ჰქონდათ და რა მხელა კონსენსუსი იყო და ამ კონსენსუსისთვის რა მხელა სამუშაო იყო ჩატარებული სლოვაკეთის შემთხვევაში, ხო? დაახლოებით მსგავსი ისტორიული წარსული აქვს ჩვენ საბჭოთა სოციალისტური წარსული და უზარმაზარი სამუშაო ჩაატარეს იქ, რომ სწორედ ეს საერთო სახალხო კონსენსუსი ყოფილიყო და მნიშვნელოვანი იყო, მნიშვნელოვანია, რომ ჩართულობა იყოს და საზოგადოების ყველა სეგმენტს ჰქონდეს გარკვეულწილად ეს საკუთრების განცდა ამ პროცესზე, რომ ეს პროცესი იყოს წარმატებული. ამიტომ ცოტა გამიგრძელა თქვენ კითხვაზე პასუხი, რამდენად მნიშვნელოვანია კონსენსუსი, ეს არის სასიცოცხლო მნიშვნელობა. დიახ, ბატონო მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ პასუხებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის და ვიმედოვნებთ, რომ ყველანი ერთად შევძლებთ თქვა ადეკვატური პასუხი გავცეთ ამ კითხვებს, რა თქმა უნდა, და დავიჩქოთ ეს პროცესი უკვე შემდეგ ივნისში შესაბამის გადაწყვეტილებაც იქნება ევროსაბჭოში მისაღები. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მიხეილ მირზიაშვილი, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე იყო ჰეშთეგის სტუმარი და ევროკავშირის კითხვასთან დაკავშირებით უცხოდა ჩვენ პასუხებს.